გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მივდივარ ცეკვაზე და მინდა რომ ეს დავდაფოტოდოთ. მეგობრებო, თქვენ მგონიათ რომ არ ნახულობ ჩემ ვიდეოებს და აი ერთი კითხვა მაქვს, რომ აი არ მოგწონთ ჩემი ფოტოები? ეხლა კი არ გეჩხუბებით, უბრალოდ ვამბობ რომ და ცოტა სწრაფად რო ვწერ, მერე რო იდება ფოტოები, რამე არ დაუდეთ რო იყოს, ვერ გაიგებ და ეხლა ასე გეტყვი და ვიცი რომ არ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, მაგრამ კი ბევრს წვალობ. არაა პრობლემა. ვისაც არ მოსწონს, გამერიბოს თავი. მეტი საქმე არ მაქვს. და ვინც უფრო მეტს დაალაიქებს და გამომიწერს და ისე, ის არის ჩემი ბესთი, მე რავი. ერთი ბესთი და ვინც გამომიწერა, ისინიც კაი მეგობრები და ბესთები არიან. და ვისაც უნდა ყველაზე მეტი ბესთი მყავდეს მე, მაშინ დაალაიქეთ ან გამომიწერეთ. თქვენ გონიათ რომ არ ნახულობ? მაგრამ ისე კაია რომ არ მიყვანეთ 59 გამოწერზე. ვინმაც გამომიწერა, იმისთვის ყველაზე მაქვს გამოწერილი. და ამიტომ გეუნებით რომ გამომიწერო, თქვენი იმედი მაქვს. ცეკვისთვის არ მეგობრებო, თქვენ თუ ცეკვაზე დადიხართ, აი ამეებთ ცეკვა. ვერაა მამა ჩემი თავის მოტორზე. კაი, ბოდიში, ბოდიში. და ხო, არა, ბოდიში ვერ დამიწერთ კომენტარებში, როგორც ვიცი. და გაითვალისწინეთ, რომ როცა იტყვით დამიწერეთ კომენტარებში რაღაცას, ვერ დაუწერთ ადამიანს, იმიტომ რომ თქვენი ლაპარაკი რო ისმის, აი რაღაცა რო ახატიათ ცარიელი თუ თქვენი ფოტო იმას. მერე ის ნაწერი რაღაცა გათეთრებულია და ვერ დაუწერ და ეგ ხოლმე გატყუებს და თუ ეგრე არის თეთრი, დააჭირე ხოლმე და შეიძლება მოგატყუოს კიდე ერთხელ, ერთ დღეს მომატყუე. და ძალიან მიხარია რომ გამომწერებს ააგროვებთ. არ შეიძლება კიდე 50 გამომწერზე არ მიყვანო. მოვიდა მამა ჩემი. რა წავიღონ ცეკვაზე? ერთ წუთს. ერთი არის ჭიბის წამალი და მოდი დავლიოთ. ჭიბის გარემო მტკივა ეხლა. ეს რა არის? თუ ნე, რა ვიყო?